ძლიერი წვიმა თბილისის სტიქიის შედეგად დაიტბორა ქუჩების სარდაფები და საცხოვრებელი სახლები. გაბრიელ სალოსის ქუჩის მიმდებარედ გეთიას პირველ ჩიხში სანიაღვრე არხმაწყალი ვერ გაატარა და ქუჩაზე ამოვიდა. ძლიერმა წვიმამ ავტოსატრანსპორტო მოძრაობა შეაფერხა ვარგეთილის ხიდებთან. ძლიერი ქარის შედეგად წაქცეულია ელექტროსადენები და ხები. სამაშველო სამსახურში 200-ზე მეტი შეტყობინება შევიდა, მათ შორის ყველაზე მეტი გამოძახება გლდანი ნაძალადევისა და ისანი სამგორის რაიონებიდან დაფიქსირდა. Ნებისმიერ წვიმის შემთხვევაში წყალი გადმოდის არამარტო ამ არხიდან და ტბორავს საქაურობას, არამედ ქუჩიდან, ზედა ქუჩიდან, იმიტომ რომ ეს არის ჩიხი, დაწეული მხარე. შესაბამისად ორივე ვარიანტი პრობლემაა. პირდაპირი გაგები წყალი იყო მუხზე. აი, პირდაპირი გაგები და ჩანს კიდეც ფაქტი, ხო? დაგვპირდნენ, ხვალ მოვალ, დღეს შეგსედავ, ვისაუბროთ და პრობლემა აღმოფხვრათ. ათობით დაზარალებული ოჯახია და ჩვენ ერთ-ერთში ვიმყოფებით, სადაც ძლიერმა წვიმამ დააზიანა ამ ადამიანების ქონება. მიუხედავად იმისა, რომ რამდენჯერმე მიმართეს გამგეობა, სამწუხაროდ აქამდე მათ რეაგირება არ ქონიათ. იმედია, გამგეობა გამოიჩენს ყურადღებას და ამ ადამიანებს ყოველ ჯერზე წვიმაში არ ექნებათ იმის შიში, რომ დაიტპორებიან და სახლებში ვერ გაჩერდებიან.